საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრი კიდევ ერთი კომპანია ამჯერად ნოვა გახდა. სამშენებლო და სარემონტო მასალების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელი, იმპორტიორი და რეალიზატორი კომპანია ნოვა საქართველოს ტერიტორიაზე გაფართოებას განაგრძობს და 2024 წლიდან ფრენჩაიზინგის ხელშეკრულების საფუძველზე დიდი ქალაქების გარდა რეგიონში ფილიალების გახსნასაც გეგმავს. როგორი არის თანამშრომლობის მოლოდინი და გეგმები, რომელსაც ნოვა მიმდინარე წელს განახორციელებს? ლევან ვებხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ედიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორი, შემოგვერთდნენ საქმიანი დილას სტუდიაში. დილა, მშვიდობის. დილა, მშვიდობის. მადლობა სამგზავრისთვის. Არც ერთს და არც მეორეს განსაკუთრებული წარდგენა ჩვენთან არ ჭირდება. ნოვასთან ერთად გაიზარდა BMG და ესე მივდივართ და ესე ვივლით მუდამ ერთად და მიხარია რომ ბიზნეს ასოციაციის რიგებს დე იურე შეუერთდნენ, მოდი ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ყველა ის აქტივობა მათ გარეშე, რასაც უმსხვილესი საქართველოს ბიზნეს გაერთიანება ახორციელებს. ლევან, როგორ მივედით აქამდე? ტრადიციული ინტრო თქვენგან და მერე უკვე დეტალებზე. ნო არ არის, ასე ვთქვათ, მონოსექტორული, ასე ვთქვათ, კომპანია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში აქ არის საცალო გაყიდვა, რომელსაც თავის თემები, თავისი პრობლემები, თავის რეგულაციები, თავის სტანდარტები აქვს საცალო გაყიდვის სექტორს გულისხმობ. ეს არის წარმოების ნაწილი. Და აქ წარმოების ნაწილში ერთის მხრივ მნიშვნელოვანია ის წამახალის კებელის სქემები, რომელიც სახელმწიფოს აქვს და მეორის მხრივ ის დამამძიმებელი, ასე ვთქვათ, სტანდარტები, რომელიც ნელ-ნელა უხვად შემოდის ჩვენს გარემოში. ნოვასთვის საინტერესოა სამშენებლო ინდუსტრიაში რა ხდება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ის გაყიდვები, რომელიც მათ აქვს, უკავშირდება გარკვეულწილად ამ სექტორის განვითარებას. ამიტომ ეს არის ძალიან ფართო, ასე ვთქვათ, ინტერესის მქონე კომპანია. Და მე ვფიქრობ, რომ ის საქმიანობა, რომელიც ჩვენთან კომიტეტებში მიდის, აი ამ სტანდარტებზე მუშაობის დროს იქნება ნოვასთვის ძალიან საინტერესო, თუმცა ჩვენთვისაც საინტერესოა, ბუნებრივია. ჩვენთვისაც ხა პირობითად ვთქვით, რომ ჩვენთვის არის თუ არის საინტერესო, მსხვილი კომპანიის მოსაზრებები საინტერესო, კონკრეტულ, ასე ვთქვათ, შეფასებით, რომ ჩვენი თავარი, ასე ვთქვათ, ასოციაციის თავარი საქმიანობა არის სწორედ გარკვეულწილად შუამავლის ფუნქციის შესრულება შესაბამი სტრუქტურებთან, პოლიტიკის დამდგენებთან და აქედან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ ჩვენი მოსაზრებები უნდა იყოს ძალიან მყარი და პროფესიულ საფუძველზე დაფუძნებული. ნოვას მოსაზრებები იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონტრიბუცია და ჩვენი ინტერესი ამ მხრივ არის ძალიან დიდი. 2024 წლის გეგმებს შორის თქვენ მუდმივად დასახელებდით ვითარების დასტაბილურებას, მთელი ინფრასტრუქტურის იქნებოდა ეს შოურუმები თუ წარმოებები, გახსნილი წარმოებების აი ბოლო წლებში დასტაბილურებას და ერთიან სივრცეში და დახვეწას ეფექტურობის თვალსაზრისით, რომელიც ხადია ექსპორტ-იმპორტზეც ისახება თქვენი მიმართულებით, მათ შორის არასდროს არ იყო ხსენებული ბიზნეს ასოციაციის წევრობაც. რატომ ეხლა აღმასრულებელმა გუნდმა რამ გადაგაწყვეტინათ ეს ამბავი და მე უკვე დანარჩენ გეტყვით და გეტყვით უბრალოდ დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ ახლა 2024 წლიდან ოფიციალურად გავხდით ამ ასოციაციის წევრი, თუმცა ჩვენი თანამშრომლობა გარკვეულ საკითხებში, მათ შორის წინა პერიოდში საკმაოდ წარმატებულად შედგა და ეს იყო მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ დავინახეთ ამ ასოციაციის მოკლედ სწორად ის მიმართულება, რაც როგორც არის იგივე სახელმწიფოს სტრუქტურებთან ურთიერთობა, იგივე გარკვეულ პრობლემებთან მიმართებაში ერთობლივი პოზიციის ჩამოყალიბება. აქ არ არის საუბარი მხოლოდ ნოვას ინდივიდუალურ საკითხებზე, არის ბიზნესში ბევრი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ან სექტორს ეხება, ან კონკრეტულ რეგულაციას ეხება საკანონმდებლო, სადაც მნიშვნელოვანია სწორად მიიტანო მოკლედ სწორ ადგილას სათქმელი. ამიტომ ამაში ასოციაცია დაგვეხმარა წარსულშიც. რაც შეეხება 2024 წელს, მივიღეთ გადაწყვეტილება ოფიციალურად გავხდეთ ამ ასოციაციის წევრი, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს არის საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი ასოციაცია და ეს სინამდვილეშიც ესეა, რომელსაც შეუძლია იმ მოცემულობაში, რომელშიც დღეს იმყოფება ქართული ბიზნესი და ეს მოცემულობა ერთის მხრივ არის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში წარმოქმნილ უამრავი რეგულაციები, რაზეც ნაწილობრივ ბატონმა ლევანმა გააკეთა ხაზგასმა და ამასთანავე საქართველოს ბიზნესი საქართველოში არის საკმაოდ ახალგაზრდა, რომელსაც ჭირდება კიდევ ჯერ კიდევ ბევრი ნორმატიული აქტი თუ რეგულაცია თუ გარკვეული მოკლედ პროცედურები და ასევე მათ შორის სახელმწიფოს და ბიზნესის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა იმისთვის, რომ ორივე მხარისთვის მოკლედ რელევანტური პირობები იყოს დაყენებული, რაშიც ასოციაცია ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ჩვენ ამას ვაკვირდებოდი წლების განმავლობაში,
და დღეს ნამდვილად მიგვაჩნია რომ ნოვა აუცილებლად უნდა იყოს ამ ასოციაციის და ამ გუნდის წევრი, იმიტომ რომ როგორც პატრონმა ლევანმა აღნიშნა, ჩვენი სფერო საკმაოდ მრავალფეროვანია, ეხება საკმაოდ ბევრ საკითხს და ბევრ მიმართულებას და ამიტომ ფიქრობ რომ მოკლედ ჩვენ თანამშრომლობა აუცილებლად წარმატებული იქნება, იმიტომ რომ თვითონ მოწყობა ასოციაციის ესეთია, იმიტომ რომ გადანაწილებულია სხვადასხვა მიმართულებებზე და როგორც უკვე თქვა პატრონმა ლევანმა, ეს კომიტეტების საშუალებით სხვადასხვა მიმართულებებით შესაძლებელია რომ ძალიან ბევრი არა მარტო ნოვათვის, არამედ ქართული ბიზნესის სასარგებლო გადაწყვეტილებები იქნას მიღებული და ამის პრაქტიკა რეალურად არსებობს ძალიან ბევრი და მადლობა ამისთვის ასოციაციას და მიხარია რომ ჩვენ ერთად ვართ და ვართ ამ ასოციაციის წევრი. კომიტეტი გამოიკვეთა უკვე? შენ თუ ფიქრობ თუ რა არ მიმართულებით იქნება და ეს პროცესია ლევან? ეს არის პროცესი, სამუშაო პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად კომპანიის საჭიროება, აი დრო კარნახობს თვითონ საკითხებს, პრობლემებს, რა იმპორტიორი კომპანიაა და თითოეული საკითხი, რომელიც დავუშვათ საბაჟოზე, თითოეული შემთხვევა, რომელიც შეიძლება შეიქმნას არა კომპანიის ბრალეულობით, არამედ გამოგზავნის ბრალეულობით, ან კოდი არასორად მიუთითა პირობითად ვიძახი, ხა ნოვას არ გულისხმობ, ჩვენ ძალიან ბევრი ესეთი кейსი გვაქვს, როცა არასორი კომპლექტაცია ან არასორად მიუთითა ან რაღაცა და ეს საკითხები მე რო გადის პირობითად ვიძახი დავების საბჭოზე, სადაც ჩვენი წარმომადგენელი არის, იქ დავების საბჭოზე თითოეულ გადაწყვეტილებას არა მხოლოდ ამ კომპანიისთვის აქვს მნიშვნელობა, არამედ იმ კომპანიების, რომელსაც შეიძლება პოტენციურად მსგავსი გადაწყვეტილებები დასჭირდეს ან მსგავსი შემთხვევა ქონდეს. ამიტომ ესე ინდივიდუალურად ხდება ხოლმე გადაწყვეტა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილებები მთელ სექტორს ეხება ხოლმე. საბოლოო ჯამში ყველა ბიზნესის აგებულს მე ამაზე და რო თქვათ, რომ ჩვენ მაგალითად მოვიყვანე იმპორტი, მაგრამ მეწარმეთა შესახებ კანონი, რომელზეც ჩვენ აქტიურად მუშაობთ, იმიტომ რომ ბევრი რამე მაინც საერთო დანახვის თემა იმ დრო, ავტორები, პარლამენტი იძახის, რომ პარლამენტი ამბობს, რომ ესე ჩავწერე და ესე გვესმის მაშინ, როცა აღსრულების ნაწილში განსხვავებული ხედვებია ხოლმე. აქ სწორედ ინტერმენტი შუამავლობას ჩვენ საიდან ვიწყებთ, რომ ჯერ ვიღებთ კომპანიებისგან და უშოთ ნოვას აქვს რაღაცა საკითხი კაპიტალის პირობითად იძახი, კაპიტალის განთავსება დოლარში თუ ლარში და ასე შემდეგ, ხო? აი ამ ეს კონკრეტული საკითხები ხდება მერე უკვე დახუნძულად ისეს რიგის და მერე ხდება ეს შეხვედრები. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან ხშირად არ ხდება ხოლმე ესე წინასწარ განსაზღვროთ, რომ ეს მე ვიმუშავებ ამ და ამ კომიტეტში. არა, დარწმუნებული ვარ, რომ ნოვა ძალიან ბევრ კომიტეტზე მოიწევს თანამშრომლობა, გამომდინარე იქიდან, რომ საკითხები არის ძალიან ფართო და ყოველი საკითხი ფარავს ხოლმე მთელ ბიზნესს, შეიძლება ინდივიდუალური საკითხი იყოს რომელიღაც კომპანიის, მაგრამ ეხებოდეს ფაქტიურად ყველა იმ კომპანიას, რომელიც ჩვენი წევრია. ნოვას მასშტაბებიდან გამომდინარე, ერთ-ერთი მთავარი შეიძლება ითქვას ეკონომიკის კონტრიბუტორიც კი არის და მიუხედავად ისა რომ BMG ყოველთვის იცის განხორციელებული მიმდინარე თუ შესაძლოა ვიცოდეთ სამომავლო გეგმებისაც შესახებ, ხო? მაგრამ მაინც საინტერესო არის ყოველთვის დეტალები. რა გეგმავს 2024-ში ნოვა, რა სიახლეები გაქვთ ახლა? პირველ რიგში გავაგრძელოთ საკითხი ასოციაციასთან ერთად, ჩვენი საერთო ამოცანებზე გავამახვილებთ მოკლე ყურადღებას. ჩვენი ამოცანა არის, რომ როგორც ვისაუბრეთ, უფრო მეტი წვლილი შევიტანოთ ასოციაციის საქმიანობაში, ჩავერთოთ მათ შორის ნებისმიერ პროცესში, რომელიც ფიქრობ, რომ არამარტო ნოვასთვის, არამედ სხვა ბიზნესებისთვის მათ შორის შესაძლოა იყოს საინტერესო. აუცილებლად ხაზგასმას გავაკეთებთ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია წარმოების ნაწილის განვითარება ამ ასოციაციაში, რაც საბოლოო ჯამში ქართული ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ბიზნესის მიმართულების და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობა, ფიქრობ, მათ შორის ექსპორტის მიმართულებაზე, იმიტომ რომ მათ შორის ასოცირების შესახებ შეთანხმება, ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ქართულმა კომპანიებმა მოკლედ მოახერხონ საქართველოს წარმოებული პროდუქტის ექსპორტირება არა მარტო მეზობელ ქვეყნებში, არამედ უფრო შორს გავიდეთ. საბოლოო ჯამში ჩვენი ამოცანა ეს არის, ქვეყანა სოფლიო ვენდის გლობალიზაციისკენ დღეს ყველაფერი შესაძლებელია და ამიტომ ჩვენი ამოცანა საბოლოოდ უნდა იყოს, რომ რა შეიძლება მეტი ექსპორტი, ამაში დარწმუნებულია, მათ შორის ასოციაციასთან ერთადაც ვიმუშავებთ. რაც შეეხება კომპანიის გეგმებს საომავლოდ 2024 წლისთვის მოკლევადიან პერსპექტივაში, ეს არის მოკლედ რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში ფრენჩაიზინგის ხელშეკრულებით რიტეილების განვითარება,
am gadațpotilebis tavari motivația aris adgilze arsebuli biznesebis khelshetsqoba imisus ro mat shezlon organizebuli marketebis shekuna თქვენ მოგეხსენებათ რომ სხვა სექტორებში მაგალითად იგივე საკვები პროდუქტების სექტორში ეს პროცესი უკვე საკმაოდ სიღრმეში არის შესული და უკვე ძალიან მთელი ქვეყნის მასშტაბის ყველა რეგიონში არის ორგანიზებული მარკეტები, რასაც ვერ ვიტყვით სამშენებლო მასალების ინდუსტრიაზე, აქ ძირითადად უფრო არორგანიზებული ბაზრები არის წარმოდგენილი რეგიონებში ძირითადად, ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ისევ რეგიონალური პარტნიორების მხარდაჭერით შევქმნათ თანამედროვე სტანდარტების საგამოფენო სივრცეები, რომელთა მასშტაბებიც არსად არ იქნება 1000 კვადრატზე ნაკლები, ასორტიმენტი არ იქნება 10000 დასახელებაზე ნაკლები, ნუ მოკლედ სივრცე იქნება ისეთი, როგორიც უნდა იყოს შესაბამის კომფორტული იმისთვის, რომ ადამიანებმა იქნება კომფორტი და ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ სტანდარტების და ხარისხის დაცვა ამ ფილიალებში, ასევე ჩვენმა დავეხმარებით მარკეტინგული კუთხით, HR მიმართულებაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, თანამშრომლების მოძიება, გადამზადება, მათ შორის ეს თანამშრომლები გაივლიან დატრენინგებას ნოვას საგამოფენო სივრცეებში და ამასთანავე ვიყენებთ EBRD-ის რესურსებს, ნუ აქ საუბარი არის კონსულტანტების რესურსებს, რომლებმაც ჩვენ თავის დროზე, როცა retail business-ში შევდიოდით, ჩამოუყალიბეს ეს და ერთობლივად ჩამოუყალიბეს სტრუქტურა, თუ როგორ უნდა იმუშაოს ამ მიმართულების retail-მა და ამის გავრცელებას გეგმავთ მოკლედ სამამულოც რეგიონებში. ასევე წარმოებას შევიხები ერთ-ორი სიტყვით. Წარმოებაში მთავარი ამბავი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტად დავხვეწოთ ხარისხი და როგორც გიორგი მაგნიშნა, ჩვენი ამოცანა არის მეტად დავსტაბილურდეთ ამ მიმართულებაში, შევქმნათ უფრო გავხდეთ უფრო პროდუქტიულები და იმ რესურსების, რომელიც ჩვენ რეალურად გაგვაჩნია ადამიანური, ფინანსური თუ სხვა სახის რესურსები, რეალურად ამ ყველაფრის გამყარება შევძლოთ იმისთვის, რომ მომავალში რაღაც მოკლედ დიდი წარმატების, დიდი მოკლედ ნაბიჯებისთვის მომემზადოთ. წარმატებები კიდევ ერთხელ. წარმატებები ამზადე. მადლობა ლევან მობზანოვისთვის. ლევან ოფაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ედიშერ ხიმშიაშვილი, კომპანია ნოვას გენერალური დირექტორი.